Salma bitme, Keti Kashakashvili var, etershia kronika da gamoshvebashi nakhavt. Apetkebebi Kievshi, omis meotse dghe Ukrainashi da pirdapiri chartva Nikolaevidan. Parlamenti sakartvelos Eurokavshirshi integratsiis shesakheb initsirebuli rezolutsiis proektis ganxilvas itsebs. Omis meotse dghes Kievshi gamtenisas ori apetkeba mokhda. Kievsa da sva khalakebshi saaviatsio gangashi mteli ghame ismoda. Ucrainis genștabis operativul informației tanahmad, rusului armia, ieragisa da samkhedro tehnikis gansalageblata, sacetskhli pozitsie bistvis samokhalako infrastrukturas iqenebs. Okupantebma cetskhli gauxnes Kharkovis centralur rayonebsa da kuchebs. Vrtseldeba tsnobebi rom rusul armiashi sul upro khshira datskhadeben uar sardlobis brdzanebebis shesrulebaze. Putinis agresiis gamo protesti ukve rusetis sakhelisuflebo uqebebshits daiqo. Olaf Trot s-a strapat gadavidne samokhalako tavdatsvis tavshesaparshi. Moțadeba Gangashis fonze, Kievshi, Periatinshi, Chernigovshi, Denznashi, Odessashi, Cherkessa da Smalashi, ghamis ganmavlobashi ismoda. Ganzakutrebit mdzime iqo vitareba Kharkovshi. Saokupatsio dzalebma tsetskhli mshvidobian dasakhlebul kvartlebs gauxnes. Tvitmkhvelorebit Telegram arxebis sashualebit avtselebel tsnobas rom saartilerio tsetskhlis kvesh khalakis tsentraluri rayonebi da kuchebi moekta. Saokupatsio dzalebis shetebas Ukraina Ucrainis armii Zakarpatiis 128 brigada reaktivuli artileriis sashualebit igariebda. Lvovtan akhlos amerikelma ekimebma Savele hospitali gashale, sadats gadaudebeli sastrapo dakhmarebis aghmochenis garda omis pirobebshi upasod ikneba shesadzrebeli kirurgiuli operatsiebis chatarebats. Amis shesakheb informatsia Lvovis olkis samkhedro administratsiis khelmzghanelma gaavrtsela. Shertebul shtatebi Ukrainis dasakhmareblat iaragis sakobisa da pulis gagzavnas gaagrdzelebs. Ჩვენ უზრუნველ ყოფთ, რომ უკრაინას ჰქონდეს იარაღი რუსეთის ძალების ინტერვენციის წინააღმდეგ თავდაცვისთვის. Ჩვენ გავაგზავნით ფულს, საკვებსა და დახმარებას უკრაინელების სიცოცხლის გადასარჩენად. ჩვენ მივესალმებით უკრაინელ ტოლვილებს გაშლილი ხელებით. Სამხედრო მხარდაჭერას აგრძელებს თურქეთიც. დღეს ცნობილი გახდა, რომ ანკარამ კიევს უპილოტო საფრენი აპარატების საბრძოლო მასალა, სამხედრო ტექნიკა, ჯავშან ჟილეტები და ჩაფხუტები გაუგზავნა. Volodymyr Zelensky umaghles radas Ukrainashi saumari mdgomareobis gakhagzlioebis shesakheb kadon proekti tsarodgina. Ukrainuli mediis mier gavrtselebuli tsnobis mikhedvit dokumenti saumari mdgomareobis 30 dghit gakhagzlioebas ithvalistinebs. Dokumentis gadagzavnis shemdeg Ukrainis prezidentma sagangebo mimartva gaavrtsela da aghnishna rom omis dasrulebistvis ert-erti gza rusi jaliskatsebis neba Ukrainis pirvelma pirma mat danebeba urchia da piroba mitsa rom mat mimart Ukraina humanuri ikneba. Minda vutra rus jariskatsebs, mat vinc ukve shemovide chvens mitsaze da mat vinc unda gamogzavnon chvens tsinaagmdeg sabrzolvelat. Rusotsoamdelebo, momisminet zalian quratqebit, rusa ofitsrebo, tkven ukve qvelaperi gaiget, tkven veraperts tsaigebt Ukrainidan, tkven tsaartmet sitsotskhles. Zalian bevrni khart, magram tkven sitsotskhlesats tsagartmeven, magram rato unda mokvdet ristvis. Me vitsi rom tkven gindat gadarchet, chven gvesmis tkveni saubrebi, gvesmis ras pikrobt sinamdvileshi am uazroomze, am sirtskhvilze da tkven sakhmtsipoze. Tkveni saubrebi ertmanetan, tkveni zarebis sakhshi, tkvens ojakhebtan, chven gvesmis es qvelaperi, chven vaketebt dasknebs, chven vitsit vin khart, amiton mek tavazobt archevans, ukraineli khalkhis sakhelit, gadzlevt shans, gadarchenit shans, tu chven salebs danebdebit, mogekcevit ise rogorts adamianebs ekcevian, ise rogorts argekcevian tkvens armiashi da ise rogorts arekcevian chvens armias. Sulu proizrdeba im rusi samkhedroebis ritsvi, romlebits Ukrainis tsinaagmdeg brdzolaze uars atsxadeben. Ukrainulma mediam aseti jariskatsebis tserilobiti mokhsenebebi gamoakveqna, sadats aghnishnulia, rom matvis gaurkoveliya Ukrainishi samkhedro operatsiis mizezi. Amasanave amboben, rom ar arsebobs teknikuri uzrunvelqopa da metaurebtan kavshiri. Amboben imasats, rom arsurt sazarbazne khortsad iktsnen. Როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები უკრაინაში მიმდინარე ომის პირობებში? Პროგნოზი უკრაინის პრეზიდენტის აპარატის მრჩეველმა ალექსი არესტოვიჩმა გააკეთა. ორი კვირის განმავლობაში ან სამშვიდობო შეთანხმება გაფორმდება სამხედროების უკან გაწვევის პირობით, ან რუსეთის შეტევის მეორე რაუნდი დაიწყება. ამ უკანასკნელის შემთხვევაში რუსეთის ფედერაციამ შესაძლოა სირიელი მებრძოლების შეკრება დაიწყოს, ან აპრილისთვის უკრაინაში ყველა თავის რეზერვს გადმოისვრის. ამას გადავიტანთ და მაისისთვის სამშვიდობო შეთანხმება
ახმება შედგება, რასაც ერთი წლის განმავლობაში შესაძლოა ლოკალური ბრძოლები მოხდეს. თუმცა ამის შემდეგ ყველა მიხვდება, რომ პუტინმა წააგო და რუსეთს კი სოციალური პოლიტიკური კრიზისი ელოდება. Კიდევ უფრო დამაიმედებელი პროგნოზი უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის მიერ წამოწყებული ომის შესახებ ამერიკელმა გენერალმა ბენ ჰოჯესმა გააკეთა. Სამხედრო მაღალჩინოსანი, რომელიც წლების წინ ევროპაში შეერთებული შტატების სახმელეთო ძალებს ხელმძღვანელობდა, ამბობს, რომ ომის აქტიურ ფაზას რუსეთი 10 დღის განმავლობაში შეწყვეტს. Რუსეთს აქტიური ბრძოლისთვის სამი რამ არ ეყოფა: დრო, ადამიანური რესურსი და საბრძოლო იარაღი. ჩემი შეფასებით, იმ პირობებში, როცა დასავლეთი ზრდის უკრაინის შეიარაღებული ძალების დახმარებას რუსული არტილერიის და სარაკეტო დარტყმების მოსაგერიებლად, დაახლოებით 10 დღეში რუსეთი იმ ბოლო წერტილთან აღმოჩნდება, როდესაც უკვე ვეღარ შეძლებს აქტიური საბრძოლო მოქმედებების გაგრძელებას. Პროტესტი პუტინის აგრესიის მიმართ რუსეთში ციზრდება: არა ომს, შეაჩერეთ ომი და არ დაუჯეროთ პროპაგანდას. Ამ შინაარსის პლაკატით რუსეთის პირველი ოფიციალური არხის უცხოეთის განყოფილების რედაქტორი მთავარ საინფორმაციო გამოშვება ვრემიას პირდაპირ ეთერში შეიჭრა. მანამდე კი საგანგებო ვიდეო მიმართვის გავრცელება მოასწრო. Ის, რაც ახლა უკრაინაში ხდება, დანაშაულია. Რუსეთი კი აგრესორი ქვეყანაა. Ეს აგრესია კი მხოლოდ ერთი კაცის ინდისია. Ეს ადამიანი ვლადიმირ პუტინია. Мамаჩემი უკრაინელია, დედა კი რუსი. ისინი მტრები არასდროს ყოფილან. Რუსეთმა დაუყოვნებლივ უნდა შეწყვიტოს ეს აგრესია. Სამწუხაროდ, ბოლო წლები მე პირველ არხზე მუშაობდი და დაკავებული ვიყავი კრემლის პროპაგანდით და ამის გამო მე ახლა ძალიან მრცხვენია. Როგორც მოსალოდნელი იყო, ჟურნალისტი პროტესტის გამო პოლიციაში გადაიყვანეს. Უკრაინის მხარდაჭერისთვის სარისკო აქციის გამო მას მადლობა ვოლოდიმირ ზელენსკიმ გადაუხადა. Უკრაინის ქალაქი მიკოლაევი ისევ საოკუპაციო ძალების შეტევის სამიზნეა. მთელი ღამის განმავლობაში ისმოდა აფეთქებების ხმა. მიკოლაევში იმედის გადამღები ჯგუფი მუშაობს, რუსა შელია გვერდება პირდაპირ ეთერში. Წუხელ, სამჯერ ჩაირთო გამართხილებელი განგაშის ხმა. ეს ხმა ირთვება მაშინ, როგორც იცით, როდესაც მოსალოდნელია ავიადაბომბვა და ნიშანია ეს გამართხილებელი განგაში იმისა, რომ დაუყოვნებლივ უნდა გადავიდნენ მოქალაქეები თავშესაფარში უსაფრთხოების მიზნით. თუ წინა ღამეს ჩვენ დაბომბვის ხმები ქალაქში გვესმოდა დაახლოებით დილის საათებში, დაახლოებით 4 საათიდან, დილის 4 საათიდან, გუშინ შეიცვალა ეს მდგომარეობა, შეიძლება ასე ითქვას, და დაბომბვის ხმები უკვე ინტენსიურად გვესმოდა უკრაინის დროით პირველი საათიდან დაწყებული. ისმოდა ძალიან ახლოს, ასეთი შეგრძნება ჰქონდა, ვიდრე ეს იყო თქვათ წინა ღამეებში. ქალაქში ამ დროისთვის უკვე მოძრაობა აღდგენილია, კომენდანტის საათი დასრულებულია და მოქალაქეებს ხედავთ, რომ გადაადგილდებიან. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია იმისა, რომ მიმდინარეობს ესე ბრძოლები მიკოლაევის შემოსასვლელ ხიდთან. სწორედ ეს ლოკაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიულად ქალაქ მიკოლაევისთვის, რადგან თუ ამ ხიდის აღება შეძლეს რუსმა საოკუპაციო ძალებმა, ეს იმის ნიშანი იქნება, რომ უკვე ქალაქში შემოსვლას დაიწყებენ რუსი საოკუპაციო ძალები. ჩვენ გუშინ ვიმყოფებოდით დასახლებულ პუნქტში, სადაც დაგხვდა რუსული ავიაციის მიერ დაბომბილი სახლები და ერთ-ერთმა მოქალაქემ და ერთ-ერთი სახლის მფლობელმა, რომლის სახლიც დაინგრა, გვაჩვენა ასევე ამ ჭურვების ნაწილები. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა ეს, როგორც წესი ომის პერიოდში, რადგან ხდება იდენტიფიცირება, თუ რომელი ჭურვი ჩამოაგდეს დასახლებულ პუნქტში. შეგვიძლია მოვისმინოთ მათი პირველი კომენტარი. Რამდენჯერმე გავიგე ძლიერი აფეთქების ხმა, გამოვარდი გარეთ, უხედავ სახლს, ცეცხლი უკიდია, 3 მეტრ სიმაღლეზე აღწევდა ცეცხლის ალი. აი ბომბის ნამსხვრევი, რაც მოხდა ამ შენობას, რომელიც შიგნიდან აფეთქდა. დილით გავიგეთ აფეთქების ხმა, გატყდა ფანჯრები, ბავშვს ეძინა, ჩემ აქმარმა მოასწრო მისი ბალიშიდან ნასხლეტების აღება. ჩემი შვილი გადარჩა, ახლა ის თავშესაფარშია, ყველაფრის ეშინია, ეს ისეთი შიში და კოშმარია. დღემდე სიზმარი მგონია, არ მჯერა რომ ეს რეალ. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია ომის პირობებში, როდესაც მედია ან თქვათ ჩვეულებრივი მოქალაქეები პოულობენ ჭურვების ნაწილებს. ხდება, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იდენტიფიცირება, რამდენად ლეგალური, ზოგადად მოსახლეობაზე არ შეიძლება მსგავსი ტიპის ჭურვების ჩამოგდება, თუმცა რა ტიპის ჭურვებს აგდებს რუსული ავიაცია ამის იდენტიფიცირებისთვის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ჩვენ რჩებით ქალაქ მიკოლაევში
Nicolaevshi, kidev ertkhel gavimeoreb rom khalakshi mozdraoba ukve sheinishneba komendantis saati dasrulda sadgats 1 saatis tsin da danarcheni detaluri informatsiit chemogertebit ukve shemdgom gamoshvebebshi. Madloba Rusashe Elias, romelits Mikolaevidan gvertveboda pirdapir eterši. Ukrainis elči Igor Dolgovi Tbilisia dges 15 saats elči ganchadebas gaaketebs. Igor Dolgovi ukve saelčošia, elčis kadrebis saelčostan sazogadoebruma mauchebelma Gushinki is sacxorbel rezidenciastan Rustavi Orma gadaigo shegaxsenebt Ukrainis prezidentma Volodimir Zelenskim sakartvelodan elči Igor Dolgovi konsultatsiebistvis 1 marts gaitsuia. Parlamentul Sakartvelos Eurokavshirshi integratsiis shesakheb initsirebuli rezolutsiis proektis ganxilvas itsqebs. Rezolutsiis proektis plenarul sxdomaze Europastan integratsiis komitetis tavmjdomare tsaradgens. 13 punktian proektshi gamokhatulia Eurokavshiris tsevri kveqnebisa da Eurokavshiris institutebisadmi parlamentis moetsodeba gadadgan qvela saciro nabiji Sakartvelos Eurokavshirshi gatsevrianebis dasachkarebla. Daseve khazgasmulia rom damoukidoblobis aghdgenis dgidan Eurokavshirshi integratsia Sakartvelos sagareo politikis mtavari prioritetia. Ძალიან კარგი იქნება თუ რეზოლუციას ხარს დაუჭერს პარლამენტის მთელი შემადგენლობა ოპოზიციის ჩათვლით, იმიტომ რომ ეს არ არის რომელიმე კონკრეტული პარტიის გზავნილი ევროკავშირში, ეს არის საქართველოს საზოგადოების სიგნალი ევროკავშირში, რომ ჩვენ გვინდა გავხდეთ ევროპის ღირსეული წევრები, იმიტომ რომ ამას ჩვენ ათეული წლები და ასეული წლები ვემზადებით ამისთვის და აქედან გამომდინარე Parlamentis rezoluția nișnau simasrom Eurocaușirșii șesabamismă structurema da așcaron ceveni Eurocaușirșii mirebis procedurebis. Spetsoperația Ponicialași samartal damțoleb magarțolebuli informații dahlubit 15 adamiani dacaves mat brali narkodanășaulșie debat. Kronikis informații Ponicialis paralelurat spetsoperația narkorealizatorebis gamovlenis miznit Sakartvelos sva regionebshi chatarda. Prezidentul Iliuri Mohseneba da politicosebis critica parlamentis tribunidan Same Zurabishvilma gaakritika rogorc opozicia ise sakhelisuflebo partia. Ra chexeba konkretul iniciativebs. Prezidenti moutsodebs deputatebs sheiknas Europastan integratsiis sakhamtsipo ministris tanamdeboba da aparati, romelits shesazloa opozitsiidan sheirches. Garda amisa, Same Zurabishvilma isaubra gaukmebul vizitebzets da tkva rom mas tserilobit etkva uari ofitsialur vizitebze da amis gamo saqirot miichnia samushao vizitis pirat shekhvedrebat gadakceba. Prezidentul Sam Gans a debus politicuri și pe sebe bine mă. Însă gămosul este pasajebi, mimartule bebi, are adecvaturi cu im gămotroieptan și dar evitrat să cartulus ținășed gaz, cine să gareu, cine să și nu teme bine. Versa duerți aige, pim realoba să rat și aicna. Dar realoba are să cum au tumzime, gerti, socialuri, economicuri, dar cum ar omli șerbile bastilopta, is saptrebi, Romelic s-a ocupat de Zalis Kridan Mondinare. Amas Arșuelis, is Gaertianeva, razidat Salomis Urabișului Miutitev, se gerti, da meore, ver Gaertian deva, Orizala, Romelic, Ganshod de Bertina, se gândi, kicet, ceamogale pe boli poziții. Se tota arată namim de urul lui, cum e mgonia, imtom romrodesat, prezidentul Gamondista, Ambopsro. Opoziția, rasat saketeb, se sari, cuhani sta maghazianebeli, cuhani sta imidžista, client cuhani sta maghazianebeli, da, mavdroula, draga, sa ertobiskin, da, sherigebiskin, mogucode, psihologica, cotat, znelicar, musat genia, protestat, smigačnia, cuhani, haos, opoziția, romeli, bro, da, jam, zimetre, psihicki, mehute, kolonis, rol, sa suleps, mașin, simartle undat cu prezident, ma da, ara istro, da, dge, vitom șuași, vitom ganka nebula, didacticuri tonit. Odinau ganze da, odinau zemut da, ise ragatsa, tsaigit kho ragatsa didaktikuri notebi sheitando shens ganzkhadebash. Ar mgoni ek samartliani. Prezidentma unda shezulos qelas tavisi sakheli da arkvas da adamians, romelis azianebs kveqnis interesebs, imas unda da utkhras, ro shen azianeb kveqnis interesebs. Da chexeba mis konkretul tsinadadebs, igive tkva da sakhmtsipo aparatan dakavshirebit eurointegratsiis tvalsazrisit, chven gvaqsus rom mzgavsi uqeba arsebobda თავრობაში, მაგრამ რამდენად იყო ეფექტური მისი მუშაობა, ეს ცალკედავის საგანი არის. რაც შეეხება ოპოზიციის ჩართულობას ევროინტეგრაციის გზაზე, ჯერჯერობით ჩვენი საზოგადოება ხედავს, რომ ისინი მხოლოდ ძირის გამოთხელი საქმიანობით არიან დაკავებული, თუ ისინი შეიცვლიან, ცხადია, ამისი ტესტი ხვალინდებით გეცი იქნება.
Americii celci care ați xadep strâm salome zurabeșul, smcapio, dat zilieri examnile bicondă. Kelly Degnanist Kmit salome zurabeșul este situat în martulii regiunii stabilurubis. Care omelit elci zgânt xadepit mihceva compromisit dialogit tânem şomlobita etmanetismosmenit. Președintele დღეს ძალიან მკაფიო და ძლიერი გზავნილი ჰქონდა. Ფიქრობ, მისი გამოსვლა მართლაც შესანიშნავი იყო, რადგან ხაზი გაუსვა ახლა ერთიანობის მნიშვნელობას. Საქართველოს ხელისუფლებაში ერთიანობას, ოპოზიციისა და მართველი პარტიის ერთიანობას, ქართველი ხალხის ერთიანობას, რომელმაც ასეთი თბილი და გულუხვი მხარდაჭერა გამოხატა უკრაინელი ხალხის მიმართ. Საქართველოს მსგავსი ტრაგედია არც ისე დიდი ხნის წინ განიცადა, რომლისგანაც დატოვებული ნაიარევი და ჭრილობები ჯერ ისევ ძალიან ახალია ქართველებისთვის. Ჩვენ ნახეთ ქართველი ხალხის გულუხვი მხარდაჭერა უკრაინელების მიმართ და პრეზიდენტის გამოსვლა ზუსტად ამას ასახავდა. Მისი სიტყვა ასევე მიმართული იყო ამ რეგიონში სტაბილურობისკენ, რომელიც მიიღწევა კომპრომისით, დიალოგით, თანამშრომლობით და ერთმანეთის მოსმენით. Მან ძალიან სწორად თქვა: ძალა ერთობაშია. Რაც ეხება ეპიდვითარებას, რამდენიმე წუთის წინ განახლდა COVID სტატისტიკა. Ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსის 1716 დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა. Გამოჯამრთელდა 1551 და გარდაიცვალა 16 პაციენტი. Დადებითობის დღიური მაჩვენებელი 8.64%-ია. Pirul clasălta registrației spiruele etapi daiți, odhutmeti marti, dan 26 martis chatulit, scolep și specialuri, sagan manantle blu saciru ebism kone bavșu ebi da registrir de bim. Șoblep ma ganscha de bitunda mi marton, sasurueli saciru scolis administrația, stromelic tavisim hriu bavșu, scanantle bis martuis sa informațio sistema și da registrir ebs. Șoblep ma scola și unda și evsos și seba misi mi martuis porma, rischem de gats multidisciplinuri gundi și apas ebs bavșu, tam is sagan manantle blu saciru ebs da adgen. Smos ole și seba misi documentației sa puzoze chai. Რიცხვებამ შობლებმა საჭირო დოკუმენტები 29 მარტიდან 29 აპრილის ჩათვლით უნდა წარადგინონ. Დღეიდან დაიწყო პირველ კლასელთა რეგისტრაციის პირველი ეტაპი, რომელიც მოიცავს 15 მარტიდან 26 მარტის ჩათვლით პერიოდს. Პირველ ეტაპზე რეგისტრირდებიან სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები. Შესაბამისად, მშობლებს ეძლევათ საშუალება განცხადებით მიმართონ სასურველ სკოლას. Ნამდვილი თუ მოგონილი, კომუნიკაციების კომისია მედია წიგნიერების კონკურსში მონაწილე 66 სტუდენტისგან 3 გამარჯვებული და ჟიურის რჩეული გამოავლინა. Კონკურსის გამარჯვებულებსა და იმ სტუდენტებს, რომლებმაც გამორჩეული ნამუშევრები წარმოადგენს კარიერულ განვითარებაში დაეხმარებიან და სერტიფიცირებულ ტრენინგებს ჩაუტარებენ. Კონკურსი ნამდვილი თუ მოგონილი ბაკალავრიატის სტუდენტებისთვის მეორე, ხოლო სკოლის მოსწავლეებისთვის უკვე მეოთხე ჩატარდა. Საზოგადოებისთვის ცნობილია, რამხელა გამოწვევა არის დღემდელი მსოფლიოსთვის დეზინფორმაცია, რამხელა ზიანის მოტანა შეუძლია მას თითოეული ადამიანისთვის. Ძალიან მიხარია, რომ ჩვენი კონკურსის ფარგლებში, ნამდვილი თუ მოგონილი, რომელიც უკვე მეექვსეც ჩატარდა, დღეს გამოვავლინეთ ახალგაზრდები, გამარჯვებულები. Ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთი კონკურსების არსებობა, იმიტომ რომ ეს ხელს უწყობს ახალგაზრდებში ამ ციფრული უნარების განვითარებას, რაც მათ დაეხმარებათ ებრძოლონ დეზინფორმაციას და არასწორ ინფორმაციას. Concursul monatelor, mai întâi, mă marslat să peur ziansitul, să-i albi informații, pe romele, cel de bahome, ce-i internet, a zogat media, se uite și de, imi s-a șoat de bisconarom, este informație, ce-i nit cam au avlinut, așa, de gest, scopi să-ți cauzi, iar s-a interesat de mișul, nu-i cam stil. Studentebis sa inițiativa ჯგუფმა ჯავახიშვილის უნივერსიტეტს განცხადებით მიმართა ისინი სწავლის საფასურის შესაძლო გაზრდა საპროტესტებად. Სტუდენტები უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში მართველობასთან დაკავშირებით მიმდინარე პროცესების გასაჯაროებასა და გამჭვირვალობას მოითხოვენ. Სტუდენტების სამართლიანობისთვის ორგანიზაციაში ამბობენ, რომ გარკვეულ ფაკულტეტებზე ადგილი აქვს უსამართლობას. Დაინიცირებულია გადასახადის გაზრდა, დაახლოებით გადასახადის ორჯერ გაზრდაზეა საუბარი გარკვეულ ფაკულტეტებზე. Ასევე გვაქვს ინფორმაცია, რომ დეკანატთან დაახლოებული პირები არიან პრივილეგირებულ მდგომარეობაში და მართველი გოლისაგან არის მიღებული გარკვეულ საკითხებზე მიკერძებული გადაწყვეტილებები, ასევე არის ნეპოტიზმის ხშირი ფაქტები. Ჩვენ ამის საფუძვლიანი ეჭვი გვაქვს, ჩვენ ახლა შესაბამისი წერილები შევიტანეთ კანცელარიაში და მოვითხოვოთ შესაბამისი დოკუმენტაცია, რომელსაც გამოვიკვლევთ და არსებულ დარღვევებზე ვაცნობთ საზოგადოებას და სტუდენტებს. Მოვიდა ჩვენთან ინფორმაცია, რომ იზრდება სწავლის გადასახადი, პლუს ამას კიდე ყველაზე საგულისხმო თემა რაც არის, ძალიან აი კოლოსალურად დიდი ხელფასების თემა. Ჩვენ შევიტანეთ განაცხადი, რომ გამოვითხოვოთ ეს ყველა ინფორმაცია, რომელიც აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე არის საჯარო ინფორმაცია.
Telecompania Imedi dres jubilaria Imedi orete samitris 15 martidan mauzgeblobs. Misi damfuznebeli Badri Patarkatsishvilia. Dres Telecompania Imedi erteti qualze sando da reitinguli arxia kartul tele da radio sirtseshi. Cronica 11 საათი ამით დასრულებულია ეთერში დავრუნდებით ზუსტად 13 დროებით.